თბილისში ახალგაზრდა მამაკაცზე სავარაუდოდ ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე მოკლეს. ორ ახალგაზრდა შორის დაწყებული შელაპარაკება ჩხუბში გადაიზარდა, რის შემდეგაც ერთმა მეორეს ბლაგვის აქნით სასიკვდილო დაზიანებები მიაყენა. პოლიცია სავარაუდოდ დამნაშავე უკვე იდენტიფიცირებული ყავს, რომელსაც ასევე დაზიანებები აქვს მიყენებული. მამაკაცი სამართალდამცველების მეთვალყურეობის ქვეშ საავადმყოფოშია მოთავსებული. მუხთარზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 108 მუხლით მიმდინარეობს, რაც განზრახ მკვლელობას გულისხმობს და 7-დან 15 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. იტყვა, რომ ეს ახალგაზრდა კაცი არის ნახეს მკვდარი დილის დაახლოებით 5-დან 6-მდე თუ რაღაც ან შვალეთში მოხდა. როგორც ჩანს, სახე ჰქონდა დაზიანებული რაღაც ბლაგვის აგნებით თუ სამშენებლო ნარჩენებით, იქ რემონტი მიდის რაღაცა და შეეგამათენ ეს კამაცინადაგზე რაღაცა და გადაიზარდა ასეთ რაიმეში. აი, ამას მეტი არაფერი არ ვიცი.